ნატოს მოკავშირე ყველა ქვეყნისათვის უმცირესობის უფლებების დაცვა მნიშვნელოვან ღირებულებას წარმოადგენს ანტიდისკრიმინაციულ კანონპროექტთან დაკავშირებით. ეს განცხადება საქართველოში ვიზიტად მყოფმა ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენელმა გააკეთა. ჯეიმს აპატურა ის განცხადებით საქართველო იღებს ისეთ კანონებს, რომელიც პატივს სცემს ქვეყნის საზოგადოების მოთხოვნებს, თუმცა უმცირესობა დაცული უნდა იყოს. Georgian society. საქართველოს იღებს ისეთ კანონებს, რომელიც პატივცემს ქვეყნის საზოგადოების მოთხოვნებს და საქართველოს იურიდიულ ჩარჩოებს. ჩვენ არც არ გვინდა ჩავერიოთ ნატოს წევრ ქვეყნებშიც კი არ ვერევით ასეთ საკითხებში, მაგრამ აბსოლუტურად რელევანტურია, რომ უცირესობების დაცვა აუცილებელ უმნიშვნელოვანეს ღირებულებას წარმოადგენს ნატოს მოკავშირე ყველა ქვეყნისთვის. უცირესობა დაცული უნდა იყოს, როგორი უცირესობაც არ უნდა იყოს ეს, ნაკლებად პოპულარული თუ მეტად პოპულარული. ეს ის ღირებულებაა, რომელსაც ძალიან მაღალ დონეზე ვაყენებთ. ზოგადად ნატოს და მის მოკავშირეებს სურთ დაინახონ, რომ ნაბიჯები გადადგმულია უმცირესობის დასაცავად იმ ქვეყნებში, რომელიც ალიანსის წევრობისკენ მიისწრაფვის.